აზრით ამ მიტინგებს ექნება რამ გავლენა ევროპელებზე და დასავლელებზე მისი რეგულარობის, თუნდაც ნაკლები ინტენსივობისა. ხოლო გირჩის აზრით ამას არავითარი გავლენა არ ექნება მათზე. და რომც ჰქონდეს თავად ევროპელების გავლენა და ბერკეტები ტრამპის პოლიტიკაზე არის მიზერული, ხოლო ყველაფერი წყდება სწორედ ტრამპის მიმართებით და დამოკიდებულებით რუსეთთან. ასე რომ ეს დავა, რომ ეს მიტინგები უაზროა თუ არ არის უაზრო, გადის იმაზე თუ რამდენად სჯერათ მოდავე მხარეებს, ჩერგუელებსა და გირჩელებს, რამდენად სჯერათ ევროპული ბიუროკრატიის, პოლიტიკური ბიუროკრატიის ძალმოსილების აქტიურობის და პოლიტიკაზე რეალური გავლენის. ამენ.